მოგესალმებით, ეს არის რაღაცა მეგაფონი, მე ვარ ილია ლობჟანიძე და დღეს მინდა გავაგრძელოთ იმ ტრაგედიებზე საუბარი და საერთოდ იმ მუშების მიერ დაწყებულ ამ პატარ-პატარა სოციალურ აფეთქებებზე და პროტესტებზე, რაც 5 აპრილის ტრაგედიას მოყვა ტყიბულში. მინდა პირველ რიგში თქვა, რომ ძალიან ცუდია ის, რომ დღეს, როდესაც ეს უკვე სენსაციური არ არის და ერთხელ გააგებინეს ადამიანებს, რაც მოხდა, ამას მედია არ მიყვება ბოლომდე. ის მედია, რომელსაც ყველაზე მეტი ადამიანი უყურებს და პირდაპირ ვალდებულება აქვს და დანიშნულება იმის, რომ ეს ადამიანები ინფორმირებული ყავდეს. მინდა უთხრა ყველა იმ ადამიანს, ვინც აქტივისტობს, ჟურნალისტობს, რომ ეს არ არის დასავიწყებელი ამბავი, იმიტომ რომ აი ასეთი ამბების დავიწყება არის ზუსტად ის, რაც გარანტიას გვაძლევს ამ ტრაგედიების გამეორებისა და ერთი ტრაგედია უნდა გვეყოს ჩვენ, იგივე საშუალო კლასს და მუშებს, რომ რაღაცა შევცვალოთ. ამ საკითხთან დაკავშირებით ჩვენთან სტუმრად არის ბატონი თამაზ დოლაბერიძე, ის არის გაერთიანებული პროფკავშირების თავმჯდომარის მოადგილე და ასევე მეტალურგთა და მეშახტეთა პროფკავშირის თავმჯდომარე. ბატონო თამაზ, მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. პირველ რიგში მინდა დავიწყოთ თქვენი შეფასებით, პროფკავშირის შეფასებით ტყიბულში ეხლა რა ხდება, ამჟამად ვიცით, რომ მუშები ისევ ასე ვთქვათ, გაფიცულები არიან. მაგრამ ისიც ვიცით, რომ ეს არ არის ისეთი მასობრივი გაფიცვა, როგორიც საჭიროა დიდი ეფექტის და ცვლილების მისაღებად. მინდა პროფკავშირების ეს პოზიცია დავაფიქსიროთ ჯერ და შემდეგ ნამდვილად გამიხილოთ. მოგესალმებით, მე ნამდვილად არ მაქვს ინფორმაცია ტყიბულიდან, რომ გაფიცულები არიან ახლა ამ წუთას მუშები. მე ვიცი, რომ გუშინ და გუშინ წინ ისინი მეშახტეთა ნაწილი შეკრებილი იყო მერიასთან, მათ შორის ჩვენი წარმომადგენლიც, ხო, ჩვენი წარმომადგენლიც იქ იყო და მოკლედ ითხოვდნენ შრომსაფრთხოების გაუმჯობესებას და საშემოსავლო გადასახადისგან მეშახტეების განთავისუფლებას. საპენსიო დაწევას ასევე. დიახ, და მინდა გითხრათ, რომ ეს იყო საკითხები, რომელიც პროფკავშირმა სცადა საკანონმდებლო ინიციატივის სახით ეს 2017 წლის ზაფხულში გაეკეთებინა, თუმცა მაშინ შეხვედრებზე, როდესაც დავდიოდით, შევხვდით რამდენიმე პარლამენტარს, ასევე ამ საკითხზე საუბარი ჰქონდა აღმასრულებელი ხელისუფლების რამდენიმე წარმომადგენელთანაც. თუმცა მინდა გითხრათ, რომ მთავრობა ძალიან შეუვალი პოზიცია უჭირავს ხოლმე, როდესაც საქმე ეხება სახელმწიფო ბიუჯეტიდან რაღაცა დამატებითი თანხების ასე ვთქვათ გასვლას, თუმცა ფიქრობდით მაშინაც და ვფიქრობთ ეხლაც, რომ მეშახტეების და მაღაროელების გამო უნდა შეიქმნას გარკვეული საშეღავათო სისტემა და მათ შორის როგორც საპენსიო ასაკის დაწევა 55 წლამდე, ოღონდ იმ დათქმით, რომ 55 წლის ასაკიდან მეშახტე და მაღაროელი თავად გადაწყვიტავს გავიდეთ პენსიაში თუ რა აგზელოს მუშაობა და ასევე მათი საშემოსავლო განსახადენ სრულად განთავისუფლება. ეს არის ფაქტიურად რესურსი იმისა, რომ მეშახტეებს და მაღაროელებს ხელფასი მოემატოთ 20%-ით და გამოწვეულია ეს მიდგომა გამოწვეულია იქიდან, რომ ჩვენ ვერ ვხედავთ აბსოლუტურად ამ მომეტებული რისკის მქონე საწარმოებში დასაქმებულების მიმართ სახელმწიფოს რაიმე სახის პასუხისმგებლობას. შესაბამისად თვლით, რომ მეშახტეები და მაღაროელები უნდა სარგებლობდნენ საშეღავათო სისტემით, იმიტომ რომ ისინი არიან განსაკუთრებული ასე ვთქვათ სპეციფიკის პროფესიის მქონე ადამიანები. არ შეიძლება ერთ-იგივე ასაკში გადიოდეს პენსიაში მძღოლი და მეშახტე, აფთიაქარი და მეშახტე, ბიბლიოთეკარი და მეშახტე, მასწავლებელი და მეშახტე თუნდაც, იმიტომ რომ მეშახტის შრომა, დღეს მეშახტის და მაღაროელის ხელფასი დაითვლება გაუმუშავების მიხედვით, რამდენი მადანი მოიპოვა, რამდენი საათი გაატარა სამუშაო ადგილას, მაგრამ მინდა ვთქვა, რომ არც მარგანეცი და არც ქვანახშირი არასოდეს არ ეღირება იმდენი, რომლითაც დაკომპენსირდება ამ ადამიანების მიერ გაწეული უმძიმესი შრომა მიწის ქვეშ სიღრმეში, სადაც არსებობს ძალიან ბევრი საფრთხე და რისკი.
და ამავე დროს მინდა ვთქვა, რომ ტყიბული შახტები განსაკუთრებით იმით არის, ასე ვთქვათ, უნდა აღინიშნოს, რომ ტყიბული შახტები განეკუთვნება ერთ-ერთი ყველაზე ბევრი ერთდროულად ბევრი რისკის მქონე შახტების რიცხვს, რადგან აქ ერთდროულად არის რამდენიმე საფრთხე, მაგალითად ნახშირის მტვერის აალების საფრთხე, მაგალითად მეთანის დაგროვების და აალების საფრთხე, მაგალითად სამთო დარტყმების საფრთხე, მაგალითად გამომართავის არკედმიო სისტემა, მაგალითად შრომის საფრთხეებისადმი გულგრილი დამოკიდებულება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მინდა ვთქვა, რომ აი უკრაინასა და რუსეთში არსებული შახტები, თუ ტყიბული შახტის უღრმესი წერტილი არის 400 მეტრი, რუსეთში არის შახტები, რომელიც 1200 მეტრის სიღრმეზეა. თუმცა ერთდროულად ამდენი რისკის მატარებელი არ არის შახტები, შესაბამისად გაცილებით გაასმაგებული ყურადღებაა საჭირო, როგორც ხელისუფლების, ასე კომპანიის და ასე დასაქმებულის მხრიდან. ანუ ეს არის ხელისუფლების და პროფკავშირების ეფექტურობის შედეგი თუ კომპანია არის თვითონ დაინტერესებული ამ თხოვზრად. მე ვერ ფიქრობ, რომ კომპანია იქნება ამ შემთხვევაში ნაკლებად მოგებაზე ორიენტირებული და ანუ მინდა რა კითხვა დავსვე, რომ ანუ სახელმწიფო პროფკავშირთან ერთად მუშაობს იმაზე, რომ საკუთარი ხალხი დაიცვას რუსეთში და უკრაინაში. არა, მაგას არ გულისხმობ. მე გულისხმობ ბუნებრივი საფრთხეების ერთობლიობა, ანუ ნახშირის მტვერი, მეთანის აალება, CO-ს დაგროვება და ანუ ერთდროულად ამდენი ბუნებრივი რისკი იმ შახტებს, იმ რუსეთში და უკრაინაში არსებულ ქვანახშირის ფენებს თან არ ახლავს, ამას გულისხმობ. მე გულისხმობ თავად ბუნებრივად საფრთხიანია. თორე შრომის საფრთხეების მხრივ, რა თქმა უნდა, რუსეთში და უკრაინაში ჩვენზე უკეთესი მდგომარეობაა იმ მხრივ, რომ რუსეთში და უკრაინაში შენარჩუნებულია როგორც საწარმო შემთხვევების კვლევისა და აღრიცხვის ძველი მეთოდი, ასევე გამოძიების და ასევე პრევენციული ხასიათის ღონისძიებების დაგეგმვის მიმართულებითაც და ამავე დროს მე ვთქვა, რომ ასევე შენარჩუნებული აქვს ბაზა შრომის ტექნიკური ინსპექტორებისა, უბრალოდ საქართველოს იმ რესურსის 5%-იც კი არ გააჩნია, რაც პროცენტულად დავუშვათ რუსეთსა და უკრაინას გააჩნია ამ მხრივ. სპეციალისტები სამთო დარგის, შრომის საფრთხეების და ასე შემდეგ და ასე. წინა ტრაგედიის დღეებში ჩვენ სატელეფონო ჩართვა გქონდა თქვენთან, ჩვენ ვისაუბრეთ ამ საკითხზე, თქვენ მითხარით, რომ ჩვენ სპეციალისტები გვინდა ჩამოვიყვანთ უკრაინიდან, რუსეთიდან, თუმცა უკვე საზოგადოების ნაწილი ორად გაიყო, ტყიბულშიც კი ბევრმა მითხა, რომ ეს არავის ბრალი არ არის, ბევრმა მითხა, რომ საფრთხეების ნორმები და ასეც, ანუ ფაქტის ახეზე გვაქვს ეს კონკრეტული ტრაგედია იქნებოდა თუ არა ბუნებრივი მნიშვნელობა, არა, იმიტომ რომ ადამიანები გამოვიდნენ უსაფრთხოების ნორმებთან დაკავშირებით პროტესტით. ანუ ფაქტი ის მოხდა, რომ იმას მნიშვნელობა არ აქვს ჩემთვის ამ შემთხვევაში დაწესდა არავის არ უნდა ქონდეს ეს ბუნებრივი კატაკლიზმა იყო თუ არა. ფაქტი ის არის, რომ რაღაც ნორმები დაუცველია და შახტას სჭირდება მოდერნიზაცია. აი ამასთან დაკავშირებით ეს სპეციალისტები, ეს გამოძიებები რას გვეუბნება დღეს? პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ დიდი შეცდომა იყო და ჩემი აზრით მორალური დანაშაულიც, როდესაც 5 აპრილს როგორც კი შემთხვევა მოხდა და კომპანიამ რო სცადა საზოგადოებისთვის, ასე ვთქვათ, ბჭყალებში შეეტენა ვერსია გამოძიების და კვლევის გარეშე შეეტენა ვერსია, რომ თითქოს ეს იყო ბუნებრივი კატაკლიზმისგან გამოწვეული ძლიერი დიდი სიმძლავრის ჰაერის ტალღა, რომელმაც იმსხვერპლა 6 მეშახტე. რაც რა თქმა უნდა გამორიცხული არ არის, რომ ასე ყოფილიყო, თუმცა ვფიქრობ კვლევის გარეშე რაიმე დასკვნის გაკეთება წინას არ არის სწორი. ჩვენი შრომის ტექნიკური ინსპექტორი იყო ჩასული შახტაში, პროფკავშირის ტექნიკური ინსპექტორი და მანაც პრინციპში რომ ამოვიდა თქვა, რომ ჰაერის ნაკადი შეიძლება წარმოშვას რამდენიმე რამემ, მათ შორის სამთო დარტყმამ, მათ შორის მეთანის უეცარმა, ანუ დაგროვებული მეთანის აფეთქებამ შეიძლება გამოიწვიოს სამთო დარტყმა, რომელმაც შეიძლება მერე გამოიწვიოს ჰაერის ნაკადი. ასევე მან აღნიშნა, რომ შესაძლებელი იყოს გამოწვეული, შეიძლება გამოიწვიოს ფეთქით სამუშაოების არასწორად განხორციელებამ, ტექნოლოგიური პროცესების დარღვევამ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და მან თქვა, რომ სანამ სამხარაულოს ბიუროს და შინაგან საქმეთა სამინისტროს ექსპერტ კრიმინალისტების ექსპერტიზის პასუხი არ იქნება, წინასწარ რაიმე გამართულ ვერსიაზე საუბარი შეუძლებელიაო. ჩვენ პრინციპში
ამ ფაქტის კვლევის მეტი სანდოობისა და გამჭვირვალობისათვის და ასევე ზოგადი სურათისათვის შახტებზე არსებული ზოგადი სურათის აღსაწერად მოლაპარაკები ვაწარმოეთ ჩვენს კოლეგებთან უკრაინაში და 23 რიცხვში ჩამოდის ორი ძალიან მაღალი კლასის პროფესიონალი ამ დარგის, რომლებიც თავის დასკვნას გააკეთებენ როგორც მოხდარ ფაქტზე, ასევე ჩვენ სურვილი გვაქვს, რომ მათი ჩართულობით მომზადდეს სარეაბილიტაციო გეგმა, რა თქმა უნდა, თუ ამის სურვილი ექნება კომპანიას და სახელმწიფოს, ვფიქრობ, რომ ჩვენ თუ ეხლა, ანუ ჩვენ არანაირი ბერკეტი არ გვაქვს კომპანიის და სახელმწიფოს ნებართვის გარეშე, რომ ჩვენ რა თქმა უნდა, ჩვენ ანუ ეს უნდა იყოს ანუ ზუსტად შეიძლება ამოვიდეს ჩვენი უცხოელი ექსპერტი, ჩვენი მეგობარი და თქვას, ეს არის გასაკეთებელი. მაგრამ სარეაბილიტაციო გეგმა სჭირდება მომზადება, დამტკიცება, მთელი ხარშთაღრიცხვა, მთელი დაუშვათ დროები ზუსტად ამაზე მინდოდა დღევანდელი საუბარი რომ წაგვეყვანა, ანუ მოდის უკვე გაზაფხული, ხალხი ცოტა უფრო ამ ტრაგედიების შემდეგ ცოტა უფრო მზად არის რომ ფეხზე ადგეს, წამოვიდეს, მაგრამ ძალიან დიდი უნდობლობა იგივე ჩვენს მემარცხენე მხარეებს შორის პროკავშირის აქტივისტები არენდობიან, პროკავშირები აქტივისტებს არენდობიან, პოლიტიკურ სპექტრს არც ერთი არენდობა, წინა გადაცემაშიც ანუ შევეცადე რომ დამეკავშირებინა ეს ადამიანები ერთმანეთთან და ლამის დავხოცეთ ერთმანეთი. ანუ ესეთი კითხვა მინდა დავსვა, იგივე პროკავშირის პრეზიდენტის ბატონ ირაკლი პეტრიაშვილის დებატები რომ ნახე გიჩზე. ირაკლი პეტრიაშვილმა დაახლოებით ასეთი თქვა კონტექსტში ვიტყვი, მაგრამ ზუსტად ციტირება არ მახსოვს, რომ ჩვენ ბიზნესს არ ვეწინააღმდეგებით, ანუ როგორ შეიძლება პროფკავშირებს ეკავოს ცენტრისტული პოზიცია, თუ ანუ შეუძლებელია ჩემი აზრით ემხრობოდეთ თან მენეჯმენტს, თან კომპანიას და ემხრობოდეთ თან მუშას. იმიტომ რომ პირდაპირ და მეწინააღმდეგება ერთმანეთს ეს ორი ინტერესი, ბიზნესმენის და მუშის. ანუ მით უმეტეს ისეთ საწარმოში, როგორც მაგალითად მაღარო ან შახტა. ანუ რა პოზიციაზე დგას ამ შემთხვევაში, ან ძალიან არ მესიამოვნა მე ეს ნათქვამი. და რა პოზიციაზე დგას პროფკავშირი, როგორ უჭირავს ეს ცენტრისტული პოზიცია ჩემთვის ფაქტიურად გაუგებარია და მინდა რომ ეს გავაგებინოთ იმ ადამიანებს, ვინც გვისმენს, ვინც აქტიურია და ვინც გვინდა კიდევ რომ გავაქტიუროთ. დიახ. ჩემი აზრით ეს პრინციპში შემიძლია ვთქვა, რომ ასე ვთქვათ, არასორი გაგებაა იმისა, რაც ითქვა იქ, პროკავშირის ცენტრისტული პოზიცია არ უჭირავს. უბრალოდ პროკავშირი აცნობიერებს ერთ რამეს, რომ პროკავშირის წევრები, რომელთა შრომით სამართლებრივი და სოციალურ-ეკონომიკური ინტერესების და უფლებების დაცვის ვალდებულება აქვს პროკავშირს, მუშაობენ კომპანიებში, რომელიც არის კერძო მფლობელების ხელში. ჩვენ მიმდინარე პროცესში ახლა შეიძლება ვიღაცა ფიქრობდეს, რომელიმე მემარცხენე აქტივისტი ფიქრობდეს რევოლუციაზე, რომელიღაცა ფიქრობდეს იმაზე, რომ კერძო საკუთრება უნდა წავართვათ კერძო მესაკუთრეებს, ვიღაცა ფიქრობდეს აი გადატრიალებაზე, მაგრამ ჩვენი ვალდებულება პროკავშირის არის დასაქმებულთა ყოველდღიური დაცვა იმ პირობებში, როდესაც მათ უწევთ მუშაობა კერძო მფლობელთა დაუშვათ დაწესებულებებში. და ეს არ არის საქართველოს პროკავშირების, ასე ვთქვათ, აკვიატებული მიმართულება. ეს არის შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის ჩვეულებრივი სტანდარტი და შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის სტანდარტით არსებობს სოციალური დიალოგის გაგება. ანუ ჩვენ ერთის მხრივ შეიძლება ვატაროთ გაფიცვები, საპროტესტო აქციები და ასე შემდეგ და მეორეს მხრივ არსებობს სოციალური დიალოგის გაგება, რაც ნიშნავს იმას, რომ კომპანია და დაუშვათ პროფკავშირი, დასაქმებულთა ჯგუფი დაუშვათ სოციალური პარტნიორობის პრინციპებზე დაყრდნობით თანამშრომლობენ ერთმანეთთან, დებენ კოლექტიურ ხელშეკრულებებს და ასე შემდეგ და ასე ხელა პროტესტი ამ მემარცხენე ჯგუფებში ჩემი აზრით რატომ არა, ჩემშიც არის რაღაც დოზით, იმიტომ რომ კი ეს არის საერთაშორისო შრომის ასე მოთხოვნები და სტანდარტები, მაგრამ ჩვენ არ ვართ სტანდარტები, მაგრამ ჩვენ როგორც ხედავთ ამ შემთხვევაში არ ვართ ამ სტანდარტებში, ჩვენ ყველა ანუ თან ხვდებით უფრო რომ ჩვენ შედარებით რადიკალური მიდგომა გვჭირდება და პროფკავშირებისგან. ანუ ილია ლეჟავაც ძალიან კარგი ბიჭია, მეგობრობ და იგივე თქვა რომ ჩვენო წარმოვადგენთ მხოლოდ მუშების ინტერესებს, იმის იქითო მე ვერ გადავალო. მაგრამ ამ შემთხვევაში ჩემი აზრით და ბევრი ადამიანი ამაზე თან ხვდებით რომ პროფკავშირებისგან არა უბრალოდ წარმომადგენლობა, არამედ ლიდერობა ჭირდება მუშას.
იმიტომ რომ სამწუხაროდ დღეს მუშის ამაზე ჩვენც ალბათ შევთანხმდებით მუშის პროგრესული აზროვნების ხარისხი იმაზე რა შეიძლება რეალურად გააკეთეს უფრო რადიკალური ნაბიჯებით არ არის იმდენად მაღალი რომ მუშის ცუდად ვიტყვი მაგრამ რომ ვენდოთ ამ შემთხვევაში მხოლოდ მუშის აზრს პროფკავშირებისგან უნდა მოვითხოვოთ ჩემი აზრით და მე პირადად ძალიან მინდა რომ ესე იყოს ლიდერობა უნდა პროფკავშირი პირველი იდგეს პროფკავშირის წარმომადგენლები აბსოლუტურად მესმის თქვენი განწყობები მესმის მსგავსი დაუშვათ კრიტიკა თუ რჩევები სხვადასხვა მემარცხენე აქტივისტებისგან ამ კრიტიკის მინდა გითხრათ რომ ამ კრიტიკის უმეტესი ნაწილი არის უსაფუძვლო იქიდან გამომდინარე რომ მოდი ერთ რამეს გავუსვათ ხაზი საქართველოში არის თუ ამოწევთ თქვენ საჯარო რეესტრის მონაცემებს დაახლოებით 59 თუ 50 პროფკავშირია თუ 150 არის ზუსტად დარეგისტრირებული მათი უმრავლესობა ალბათ 95% 96% აბსოლუტურად არასრულებს თავის საწესდებო მიზნებს და მოვალეობებს. თუმცა აი ამ 156 პროფკავშირის მიმართ არც თქვენ და არც ერთ მემარცხენე ჯგუფს არანაირი პრეტენზია არასოდეს არ გამოუთქვიათ. ერთადერთი ვინც ფართხალებს ამ ქვეყანაში და რაღაცა სტილობს გააკეთოს არის ეს პროფკავშირები, რომლის წარმომადგენელიც ამ წუთას მე ვარ და საბოლოო ჯამში ვღებულობთ იმას, რომ ის 156 პროფკავშირი, რომელიც დიდი ვარაუდით კომპანიის ხელშეწყობით არის შექმნილი და დიდი ვარაუდით კომპანიის ინტერესებს უფრო ატარებს საწარმოებში ვიდრე დასაქმებულებისას, აპრავებენ კომპანიის გააწყვეტილებებს, დაუშვათ ახშობენ პროტესტებს და ასე შემდეგ და მათი მთავარი მიმართულება არის მატერიალური დახმარებების დარიგება და რაღაცა სავარმარტო ღონისძიებების მოწყობა. მათ პრინციპში კრიტიკა არ ხვდებათ და ერთადერთი ვინც რაღაცას წარმოადგენს, აკეთებს ცდილობს გააკეთოს და აორგანიზოს და ასე შემდეგ, სწორედ ეს ორგანიზაცია ხვდება კრიტიკის ქვეშ რატომღაც. და ღებულობთ რას უყურეთ? აი ამ მუდმივი, ეხლა კრიტიკა რა არის? კრიტიკა, ასე ვთქვათ, ნათქვამია რომ კრიტიკა დახმარებაა. მაგრამ ამავე დროს, როცა მემარცხენე აქტივისტები ზოგიერთი ნაწილი ჩადის პირველად ორგანიზაციებში და ჩვენ წევრებს ანტიპროფკავშირულ აგიტაციას უტარებს, ეუბნებიან რომ გადით პროფკავშირიდან, ნუენდობით პროფკავშირს, რჩება შტაბ-ბიჭდილება, რომ ვიღაცას უნდა რომ ამ 156-ის ნაირად საქართველოს პროფკავშირების დარჩეს წევრების გარეშე და მისი დაუშვათ. ანუ მიზანი რა არის? პროფკავშირის დაშლა დანგრევა. ეგრე გამოდის, ასე იყო კაზრეთში იყო პროცესები, იქ ჩავიდა არასამთავრობო სექტორი, იქ შეილახა პროფკავშირის რეპუტაცია სერიოზულად, დაიშალა იქ პროფკავშირი და ამის შემდეგ კაზრეთში არც ერთი მემარცხენე აქტივისტი აღარ ჩასულა მუშების უფლებების დასაცავად. რა იყო მიზანი პროფკავშირის დანგრევა? იგივე არ იყო აზოტში. იყო პროტესტი, ჩავედით, გავაპროტესტეთ, ვიჩხუბეთ, ვიომეთ და იმ დღის მერე პროცესში დავრჩით მარტო ჩვენ, კაციშვილი არც ერთი მემარცხენე აქტივისტი აზოტში აღარ ჩასულა და აღარ დაუცავს, იქ აღარ უთქვამს მუშის უფლებაზე არაფერი. რა იყო მიზანი პროფკავშირის დანგრევა? ჩნდება ეს შეკითხვები, გესმით? და როცა ვამბობ ჩვენ რომ ის რომ საჯარო სივრცეში გამოდიხარ პროფკავშირის აკრიტიკებ არა მარტო აკრიტიკებ, გესმით, ეს არის ფაქტიურად რაღაცა გარკვეული მტრობა, შუღლი იმისათვის, რომ პროფკავშირული ერთობა არ შედგეს, ხო? და როცა ვამბობთ, რომ ზუსტად ეს აწყობს კუდებს, უსეს, კგბ-ებს და ვიღაცებს, ნუ გვეუბნებიან, რომ თქვენ შეთქმულების თეორიებს ეძებთ ყველგან. შეთქმულების თეორიებს კი არა, რაც უფრო დასუსტება პროფკავშირი იმაზე, რაზე თქვენ წეღან სურვილები გამოთქვით, ხო უფრო ნაკლები იქნება მის შანსია რა. ჩვენ საქმიანობთ ჩვენი შესაძლებლობების მიხედვით, ჩვენს ზემოთ, თავს ზემოთ რაც არა გვაქვს ძალა, იმ ძალას ვერ გამოვიყენებთ და ჩვენ ხელში რაც არსებობს რესურსი, შესაძლებლობა და ასე ვთქვათ, დამხმარე საშუალებები, ამას ვიყენებთ მაქსიმალურად. ეხლა მოდი ერთიც ვთქვათ, თუ ვინმეს უნდა რომ პროფკავშირი იყოს წარმატებული, თუ ვინმეს უნდა რომ პროფკავშირი იყოს, ასე ვთქვათ, ის როგორც წარმოუდგენია, ხო? არც ერთმა მემარცხენე აქტივისტმა, ნუ თითო როლამ აღნიშნეს და მოგვილოცეს მაგალითად აზოტში რომ 56 კაცის სასამართლო პროცესი მოვიგეთ. ისე გაატარეს თითქოს, ანუ ეს არ იყო მათთვის, ანუ პროფკავშირმა წარმატებას რომ მიაღწია, ეს არ არის მნიშვნელოვანი. მაგრამ ამ პროფკავშირის ნაკლოვანებები მე ინტერპრეტირებული ტექსტებით ეს ნაკლოვანებებია. მეც უსმინე თქვენსიან გადაცემას და
ესეთი ტექსტი მოვისმინე. პროფკავშირმა ვერ შექმნა საგაფიცო ფონდი. თავისუფალია ეს სამყარო, გესმით? კანონით ყველას აქვს პროფკავშირის შექმნის უფლება და თუ შენ ამბიცია გაქვს, ადექი შექმენი პროფკავშირი და თუ ირაკლი პეტრიაშვილმა თამაზ დოლაბერიძემ ვერ შექმნა საგაფიცო ფონდი, შექმენი შენ და მაგით დაამტკიცე, რომ შენ უფრო მაგარი ხარ ვიდრე მე. და მე იმის მაგივრად, კონსოლიდაციის მაგივრად ხედავ სურვილს იმისას, რომ პროფკავშირის იმიჯი შეილახოს, თუმცა მე ახლა როგორი მომენტია, იცით? ნებისმიერი ჩვენი გადადგმული ნაბიჯი აი ამ ჯგუფების მიერ აღიქმება რაღაცა უარყოფითად. მაგალითად, ტყიბულში რომ ფაქტი მოხდა და დილიშვიცაძე, ანუ 4 საათზე მომხდარი ფაქტის შესახებ დილიშვიცაძე ინფორმაცია დავდეთ, ვიღაცას რომელიღაცა ჯგუფს არ მოეწონა და თქვა, რომ ოჯახებმა არ იციან და იქნებ არატვირთოთ. ვიღაცას არ მოეწონა დაუშვათ ის, რომ მეორე ჯგუფს არ მოეწონა, რომ რა დროს უცხოელი ექსპერტების მოყვანა პრობლემა კიდევ უფრო ღრმა არის. მესამე ჯგუფს არ მოეწონა ჩვენი წესდება, მეოთხე ჯგუფს ჩვენი ყრილობა, მეხუთე ჯგუფს ის არ მოეწონა ყრილობაზე უცხოელი სტუმრების სადილზე რომელ საათზე გავიყვანეთ. მეექვსეს კიდე ახლა რა არის, იცით, გასაგებია რა, შეიძლება რაღაცა არ მოგეწონოს და რამე, მაგრამ პროფკავშირის დღის წესრიგია, რაც არის პროფკავშირი მიყვება იმ დღის წესრიგს. პროფკავშირი ვერ იმოქმედებს ვერც ერთი მემარცხენე აქტივისტთა ჯგუფის დღის წესრიგი და ვერც მეორეს. თუ რამე თანხმედრა იქნება ჩვენ დღის წესრიგებს შორის, მზად ვართ პარტნიორობისთვის, სათანამშრომლოდ, მოსაზრებების მოსასმენადაც და გასათვალისწინებლადაც. მაგრამ მუდმივი აი ესეთი ლანძღვით ეს ხშირად კრიტიკა გადადის რაღაცა შეურაცხყოფელ გარემოში რა და ეს არ გამოვა უბრალოდ რა. ამიტომ მე ვეუბნები ყველას რა პროფკავშირის ერთობას, მუშების მოძრაობის ერთობას ეშლება ხელი ამ ყველაფრით რა და დანარჩენი ყველაფერი აღმოჩნდება ერთ-ჩვენი დღეს დავინახავთ რომ ყველაფერი ეს იყო ფსევდო, რასაც ისინი აკეთებენ. ბატონო თამას, ანუ თქვენ ახსენეთ, რომ ზუსტად ეს აწყობს სუს კვდებს, ანუ სახელმწიფო სტრუქტურებს, ასე ვთქვათ, და მინდა რომ ესეთი კითხვა დაგისვათ. ძალიან ხშირია უკვე საუბარი მემარცხენე ჯგუფებში და აქტივისტებში იმის შესახებ, რომ პროფკავშირებში ახლა, თუნდაც აი აჭარის პროფკავშირების თავმჯდომარე ქართული ოცნების წევრი და უმაღლესი საბჭოს წევრიც არის ილია ვერძაძე. და ასევე ლავრენტი ალანი არის თქვენი კოლეგა, გაერთიანების მოადგილე და ის იყო რუსთავის საკრებულოს წევრი. ანუ აი ეს ძალიან დიდ ეჭვებს იწვევს ამ ადამიანებში, რომ სახელმწიფო ჯერ კიდევ ასე ვთქვათ, ეპოტინება პროფკავშირებს და რაღაც ძალაუფლება და გავლენა აქვს. ამაზე რა სიტყვით პროფკავშირებში რამდენად დამოუკიდებელია პროფკავშირები სახელმწიფო გავლენისგან. დღეს პროფკავშირები არის ერთ-ერთი ყველაზე დამოუკიდებელი საზოგადოებრივი ორგანიზაცია, თუ რამე ორგანიზაცია არსებობს ამ ქვეყანაში. რამდენად ანუ ხარისხის ხარისხი თავიდან ბოლომდე დამოუკიდებელი. პროფესიული საქართველოს პროფკავშირების გაერთიანება არასრულებს არავის დავალებებს, საქართველოს პროფკავშირების გაერთიანებაზე მეტად კატეგორიული შრომის სამართლებრივ საკითხებთან არ არის არც ერთი ჯგუფი. და საქართველოს პროფკავშირების გაერთიანებაზე მეტად კომპეტენტური ამ საკითხებში არ არის არავინ. ანუ ამ ადამიანების არსებობა ორგანიზაციებში ანუ ხელს არ უშლის მუშების ინტერესების გატარებას? ეს კონკრეტული ადამიანები, ლავრენტი ალანია გახლავთ ტრანსპორტისა და გზების მუშაკთა პროფკავშირის თავმჯდომარე, ხოლო ილია ვერძაძე გახლავთ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის პროფკავშირული ცენტრის ხელმძღვანელი. მათ აქვთ თავიანთი, ასე ვთქვათ, ყრილობა, სადაც დელეგატებმა შეუძლიათ აირჩიონ ან გადაირჩიონ. ახლა ლავრენტი ალანიას შემთხვევაში ხო მე ან ვინმე სხვა ან თქვენ როგორ უნდა იმოქმედოთ იმაზე, თუ კი მძღოლები ფიქრობენ და გზის მშენებლები, რომლებიც მის წევრი არიან, ფიქრობენ რომ ამაში პრობლემა არ არის და ირჩევენ მას როგორც თავმჯდომარეს, ჩვენ რა გავლენა შეგვიძლია ამაზე მოვახდინოთ. აი უბრალოდ შეკითხვა ისმის რა. ისევე როგორც დაუშვათ იყო აქ საუბარი იმაზე, გაერთიანების ყრილობაზე, რომელიც 2017 წელს ჩატარდა, იქ თურმე ვიღაცა ტყიბულიდან იყო ჩამოსული და რაღაცა ტყიბულელებს არ უნდათ ირაკლი პეტრიაშვილის არჩევა, რაც არის აბსოლუტურად სიცრუე, იქ იყო ჩამოსული 4 კაცი და რომლებიც არ იყვნენ დელეგატები ყრილობის, ყრილობაზე გადაწყვეტილებებს იღებენ დელეგატები, ხმათა უმრავლესობით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ აბსოლუტურად ეს ყველაფერი ამოვარდნილია იმიდან, რა ქვია, თავისი ლოგიკიდან. რა არ შეიძლება ასე მსჯელობა, გესმით? ლავრენტი ალანია გახლავთ დამოუკიდებელი პროფესიული კავშირის ხელმძღვანელი,
ერთ-ერთი დარგობრივის, ასეთი დარგობრივი პროკავშირები არის საქართველოს პროკავშირების გაერთიანებაში 20-მდე. ამაში გეთანხმებით, მაგრამ ჩვენ ახლა ვთქვით, რომ ამ ადამიანებმა თუ აირჩიეს, ანუ ავიღოთ წინა არჩევნები. წინა არჩევნები ავიღოთ და ვთქვათ, რომ პროკავშირებმა ყარად დააფიქსირა ის აზრი, თუ არ იქნება ირაკლი პეტრიაშვილი, მაშინ ოქიტაშვილი მშტოში ოქიტაშვილი გაიმარჯვებს. ანუ და ოქიტაშვილზე ჩვენ ყველა ვთანხმდებოდით, ასე ვთქვათ, რომ ოქიტაშვილი ნამდვილად არის მოდა ეს ხმა. არის მოდა ეს ხმა, ერთადერთი რაც ის მოდა კრიტიკა იყო პეტრიაშვილის მიმართ და ოქიტაშვილი ამ მხრივ იყო სრულ კომფორტში. ანუ კი ბატონო, ანუ გეთანხმებით, მაგრამ იმაზე ვთანხმდებით, რომ თუ პეტრიაშვილი არ იქნება ოქიტაშვილს შეიძლება გაემარჯვა. ანუ ყველანაირი ინტერესი მუშის დაჩაგრული იყო სახელმწიფოს მხრიდან და ეს იგივე ისმის, ანუ თუ ამ შემთხვევაში ვამბობთ ჩვენ, რომ აირჩიეს ეს ადამიანი და რა ვქნათ ჩვენ, რა გავლენა გვექნება, მაშინ იგივე უნდა ყოფილიყო სიტყვაზე ოქიტაშვილზე, რომ აირჩიათ, მაშინ უნდა გაჩუმებულიყო ყველა, ხო? ანუ სახელმწიფოს უფრო მეტი ბერკეტი აქვს, ვიდრე ჩვენ ვამბობთ ეს. არა, ნუ მოდი ხა ის ოქიტაშვილს ლავრენტი ალანიას ნუ შევადარებთ. თქვენ ნახეთ ოქიტაშვილი როგორ შემოვიდა საერთოდ კონკურენციაში ზუსტად იმ დროს, როდესაც რკინიგზელები შიმშილობას მართავდნენ, ეს იყო ყველა ანუ ტიპმა ესეთი რაღაცეები თქვა, როგორ შეიძლება გაუპროტესტო რკინიგზის ხელმძღვანელობას რამე საერთოდ ცხოვრებაში, როგორ შეიძლება სამხრივი კომისიის პროტესტის ნიშნად დატოვება, ანუ თავიდან ბოლომდე დააფიქსირა ასე დამსაქმებლის პოზიციები, შემდეგ 1000-ნაირი ცილისწამებლური და ძალიან ბინძური კამპანია აწარმოა, ასე ვთქვათ, არა მარტო პეტრიაშვილის, არამედ მთლიანად პროკავშირის იმიჯის შემლახავი კამპანია აწარმოა წინა საარჩევნო კამპანიის წარმოების ნაცვლად და ახლა ნამდვილად ვერ შევადრით ამ ორ ადამიანს ერთმანეთს რა. ამაზე არ უნდა ვისაუბრო ჩვენ ახლა და კიდევ ერთხელ ვამბობ იმას, რომ საქართველოს პროკავშირების გაერთიანების ყრილობას ესწრებოდა 250-მდე დელეგატი, რომლებიც იყვნენ წარმოდგენილი თავიანთი სხვადასხვა დარგობრივი პროკავშირებიდან, შესაბამისი კვოტებით და ლიმიტებით, ანუ ეს არის ჩვეულებრივი პროცესი, ჩვეულებრივი მუშა პროცესი, სადაც საბოლოო გადაწყვეტილებას ღებულობენ დელეგატები, უმრავლესობით. მეორე, მინდა ერთი რამე ვიკითხო. ამ ქვეყანაში რომელ ორგანიზაცია ჯერ პროკავშირულ წრეებში საერთოდ არსად საერთაშორისო სარბიელზე, პროკავშირულ სარბიელზე სივრცეში არ განიხილება ეგ თემა. რატო ირჩევენ მეხუთედ, რატო ირჩევენ მეათედ და ასე შემდეგ. ეს თემა არ განიხილება არსად არ არის შეზღუდვა ამისი და ამას აქ თავის საფუძვლები გესმით? და მეორე კიდევ ამ ქვეყანაში საქართველოში და დამისახელეთ ორგანიზაცია მოქალაქეთა კავშირი შეიქმნა 15 წელი იყო მის ხელმძღვანელი შევარდნაძე, ნაციონალური მოძრაობა შეიქმნა და თავიდან ბოლომდე მიშა იყო ხელმძღვანელი, ლეიბორისტული პარტია შალვა ნათელაშვილის გარეშე ვერავის წარმოუდგენია, ტრადიციონალთა კავშირი აკაკი ასათიანია, ყველა ვიცით რომ ეს ყველაფერი ყველგან ერთად ორადორი პარტია იყო, ვინც დაუშვათ რაღაცა თითქოს ისინი გააკეთეს რაღაცა დემოკრატიულობანას თამაში დაიწყეს რესპუბლიკელებმა და ალასანიამ და დაიშალენ მარტივამრავლებლად და პროკავშირი რატო გახდა აი ეს ისა რა ქვია კრიტიკის საგანი მაგის გამო ეს ვერ გავიგებ. მე გეტყვით ანუ ჩემ აზრს ამ შემთხვევაში და შეიძლება ბევრი დამეთანხმოს. პრობლემა ამაში ლიმიტზე კი არ არის რომ ორჯერ აგვირჩიოთ მარტო და მორჩა. პრობლემა არის ის რომ ნელ-ნელა ნდობა იკარგება და ახალი სისხლი უნდა იმ ადამიანებს, ვისაც პროკავშირის რეალურად გამარჯვება უნდა. მე ძალიან დიდი ასე შეიძლება ვფიქრობ თქვენ. და მე ძალიან დიდი გულშემატკივარი ვარ და ვიცი ჩემი ბევრი მეგობარი ძალიან დიდი გულშემატკივარი პროკავშირების და ზუსტად ამიტოა რომ ასე ვთქვათ, წყალებში მარცხნიდან გიტევთ. მე ის არა ვარ რომ მარჯვნიდან შეგიტიოთ და აი დაიშალეთ და პირიქით მარცხნიდან გიტევთ, მინდა რომ აი ეს ყველაფერი რასაც ვფიქრობ რომ საჭიროა და იგივე სამობე, ანუ აი ამიტომ მინდა რომ ახალი სისხლი დავინახო, ის რომ რაღაც ეხლა რაც არაეფექტურია, შეიძლება ძალიან კარგი პირადად არ ვიცნობ ბატონი, შეიძლება ძალიან კარგი ადამიანი იყოს, მაგრამ არაეფექტურად ვთვლი ეხლა მე აი თუნდაც ის გირჩის დებატების ამბავს თქვენ თქვით რომ ეს ასე არ არის, ეს ცენტრისტული არ არის, უწევს ესეთი უნდა ითქვას, როდესაც ესეა, მაგრამ ჩემი აზრით პროკავშირი ბევრად უფრო რადიკალური უნდა იყოს და ზუსტად აი ამაშია საქმე ბატონო, თქვენი აზრით, ხო? ეს არის თქვენი აზრი, პერსონალური აზრი, უნდა იყოს რადიკალური თუ არ უნდა იყოს რადიკალური. კიდევ ერთხელ ვამბობ რა, ამ ქვეყანაში პროკავშირზე მეტად კატეგორიული და რადიკალური
აი იმ ფუნქციებში რაც მას აკისრია არ არის არც ერთი ჯგუფი. ეხლა თუ ვინმე ფიქრობს რომ რადიკალიზმი იმაში გამოიხატება რომ ან მთავრობის სასახლეში უნდა შევარდი ან რომელი კომპანიის ოფისში ეს არ ვიცი ეს შეიძლება იყოს კამათის თემა და რამდენად არის დაუშვათ მუშისთვის შედეგის მომტანი ის რომ ტყიბული შახტის შენობაში შეიჭრება დაუშვათ 50 პროფკავშირელი. აი რამდენად იქნება ეს იმ ეფექტის მომტანი რაც მუშას ჭირდება ყოველდღიურობაში. და რა ჭირდება მუშას? მუშას ჭირდება ღირსეული ხელფასი, მუშას ჭირდება შრომის საფრთხეების ატრიბუტები, მუშას ჭირდება ხარისხიანი სამედიცინო დაზღვევა და მუშას ჭირდება მყარი სამუშაო ადგილი. აი ამ ყველაფრის მიღწევისთვის თუ თქვენ მეტყვით იმას რომ ახლა რო ავდგეთ და ჩვენ 50 პროფკავშირელი ან 500 პროფკავშირელი შევარდეთ რომელიმე კომპანიის ოფისში და ეს მოიტანს ამ ყველაფერს კი ბატონო შეიძლება გამოყვეთ ამ საუბარში თუ კი ვნახავ რომ არგუმენტები დაუშვათ შესაბამისია მაგრამ ჩვენ ხო შიდა სამზარეულოში ვტრიალებთ ჩვენ ხო ყოველდღე გვიწევს ამ დანის პირზე სიარული ჩვენ ხო ვიცით რა ძნელია ვაჭრობა გინას დამსაქმებელთან და გინას სახელმწიფოსთან და ჩვენ ხო ვიცით რა სიძნელებთან არის დაკავშირებული ის რომ მე როგორი მაგარი ტიპიც არ უნდა ვიყო ან თქვენ ჩვენ მაინც გარეთ ვართ თავარი სათქმელი შიგნიდან არის სათქმელი გესმით თუ მუშა თulis რომ მან არ უნდა აწყეინოს თავის უფროს იქ შენი გარედან აქტიურობა უბრალოდ ჩემპიონს გამოადგება მეც არაფერს შიგნით მუშის ყოფას არ გამომჯობესებს. ამიტომ ეს თემები და ეს პრობლემები არის ძალიან კომპლექსური. იცით რა არის? ძალიან დიდ პატივს ვცემ ყველა და ძალიან ახლო ურთიერთობაში ვარ პრინციპში. აი ყველა ამ მემარცხენე ჯგუფებთან ჩემი შვილიც მაგათი ტოლია, სტუდენტია, ხშირად ურთიერთობა გვისაუბრე, გვიყამათია. გიჩხუბია კიდეც. მაგრამ მინდა იცოდეს ყველამ რა რომ პროფკავშირული საქმიანობის წარმოება არ არის მარტო აი ეს გავიგე რომ კარგი მოქალაქე ხარ გესმის აქტიური ხარ რაღაც გაწუხებს და ვინც უფრო ხმამაღლა დაიყვირებს იმაზე რომ ტყიბულში გარდაიცვალე 6 მეშახტე და უნდა გწყვენოდეს ვინც უფრო ხმამაღლა და ჩაწითლებული თვალებით იყვირებს ამას ეს არ ნიშნავს იმას რომ შენ ყველაზე მაგარი ხარ და რადიკალური ხარ ამ ყველაფერს ჭირდება ძალიან ესეთი თანმიმდევრული, კომპეტენტური, კონსოლიდირებული მოძრაობა. არა თუ ის რომ ხა ჩვენთან დამსაქმებელთან ვიყოთ ოპონირებაში, რაღაცა 1000 იმაზე დანის პირზე დავდიოდეთ და ღობეყორას ვედებოდეთ, ოღონდ რამენაირად დასაქმებულის ყოველდღიური ცხოვრება, მისი ხელფასი და ასე შემდეგ რამენად გაიზარდოს და ამ დროს ჩვენ გვგრძნობდეთ რომ ზურგში ვიღაცა მუდმივად დანას გვირტყავს და მუდმივად ვიღაცა კიდე ხელს გვიშლის დამსაქმებლის გარდა ძალიან ძნელია ძალიან რთულია ასე პროფკავშირი ვერ განვითარდება რა თუმცა მე რა თქმა უნდა ახლა ყველას თავისი გზა აქვს ღმერთმა გამომარჯოს ყველას კიდე ერთხელ ამ პროფკავშირი მზად არის საპარტნიოროდ მაგრამ ჩვენ შეიძლება ვიპარტნიოროთ მეგობრებთან მაგრამ ადამიანები რომლებიც ახლა მუდმივად აგრესიულად არიან განწყობილები და ახლა ზოგს ხონდა ესე დამოკიდებულება რომ არა იცი რა თქვენ არა აი ჩვენ პეტრიაშვილის როგორ შეიძლება ხა თქვენ ითანამშრომლოთ ჩემთან და ჩემი ლიდერი ლანძღოთ ხო არ გამოვა ესე იმიტომ რომ ხელმძღვანელი არის ირაკლი პეტრიაშვილი რომელსაც ნდობა გამოუცხადა დელეგატთა უმეტესობამ და ის მართავს დღეს ამ ორგანიზაციას და ვფიქრობ რომ მართავს ეფექტურად ყველა წარმოდგენა იმის შესახებ რომ დღეს პროფკავშირები რაღაცა იცი რა ხშირად ხომისვენია ხოლმე რომ რამდენიმე ტელევიზიაში იმებში რო ვიყავით რაღაცა ანალიტიკური ток-შოუები სადაც იყო ვიღაც ექსპერტისგან მომისმენია ვიღაცა მთავრობის წარმომადგენლისგან და რო საუბრობდი ჩვენ ამ ტყიბულში და სხვადასხვა ადგილებში აი პრობლემებზე რაც არის გარდაცვალების სტატისტიკა ასე თქვენ პროფკავშირმა რა გააკეთეთ ამისთვის ნუ როგორი მომენტია იცით ეს არის იმდენად პოპულისტური შეკითხვა იმდენად ხა გონიათ რომ კედელთან მიმაყენეს ამ შეკითხვით ეგრე არ არის რა საქართველოს პროფკავშირებს და ზოგადად პროფკავშირებს იმაზე მეტი პასუხისმგებლობა აი ამ ყველა პროცესში არა აქვს ვიდრე გაქვთ თქვენ ან საზოგადოების ნებისმიერ წარმომადგენელს იმიტომ რომ პროფკავშირები არ არის სახელმწიფო სტრუქტურა რომ მასზე რაღაც პასუხისმგებლობა იყოს პროფკავშირების ფუნქცია და პასუხისმგებლობა არის არსებული რეალობა შეაფასოს კომპეტენტურად ყავდეს პროფესიონალი კადრები ყავდეს პროფესიონალი ეკონომიკური ანალიტიკოსები შრომის საფრთხეების ექსპერტები იურისტები და ამ შემდეგ
რომელიც ყავს კიდეც და მინდა გითხრათ რომ ეფექტურად ართმევენ საკუთარ მოვალეობას თავს და ასევე მინდა ვთქვა რომ ეხლა ყველაფერი ხო დათვლადია რა ბოლო 4 წლის განმავლობაში საქართველოს პროფკავშირების 90,000-მა წევრმა 118 მილიონი ლარის დამატებითი ბენეფიტი მიიღო პროფკავშირის ძალისხმევის შედეგად. ეხლა ნუ არ ვიცი მე კიდე რა მაგალითი უნდა მოვიყვანო რა არის უფრო ეფექტური დავუშვათ რადიკალიზმი ის როგორც წარმოუდგენიათ ჩვენ მემარცხენე მეგობრებს თუ ის რაც აკეთა ამდენი ხანი პროფკავშირებს და კონკრეტულმა ადამიანებმა მიიღეს მაგალითსაც გეტყვით რა მეტროპოლიტენის პროფკავშირებში ჩვენ სექტორშიც ენერგეტიკის რა ქვია მომსახურების სექტორშიც ადამიანები იღებენ იმაზე მეტ ხელფას ვიდრე ღებულობდნენ ხელფას და სხვადასხვა სახის სოციალურ ბენეფიტებს ვიდრე ღებულობდნენ 4 წლის უკან და ეს არის თავიდან ბოლომდე პროფკავშირის ძალისხმევის შედეგი. ბატონო თამას, თქვენ ახსენეთ რომ ყველაფერი დათვლადია და ესეთი კითხვა გააჟღერეთ და წინა გადაცემაშიც რო ნახეთ. დაახლოებით 300,000 წევრი ყავს პროფკავშირს, როგორც თქვით ხო? და ილიამ თქვა რომ ხელფასის 1% პროფკავშირში 1% მიდის პროფკავშირში ადგილობრივში და შემდეგ მიდის უკვე გაერთიანებულ პროფკავშირებში. დაახლოებით რა თანხებზე ვსაუბრობთ, რა ძალა აქვს ფინანსურად პროფკავშირებს, ამ კითხვას გისვამთ, იმიტომ რომ ისევ საგაბიძო ფონდზე მიდის საუბარი იმაზე, რომ თუ ადამიანები გადაწყვეტენ, რომ მათ არ იმუშაონ ელემენტარული პირობების საჭმელი იქნება თუ ოჯახის გადარჩენის საშუალება, რომ აი ეს მოთხოვნა ბოლომდე გაიტანონ პროფკავშირები როგორ უდგება, რამდენი მიდის სიტყვაზე ფონდში, რამდენი რა ძალა აქვს ფინანსურად. პროფკავშირებს რომ აი ადამიანების ინტერესები ბოლომდე დაიცვას და გაიტანოს ისე რომ ამ ადამიანს არ მოუწიოს თუნდაც იმ შახტაში დაბრუნება სანამ მოთხოვნები არ მიიღწევა. საგაბისო ფონდი საქართველოს პროფკავშირებში შეიქმნა 2017 წლის ყრილობაზე დაფუძნდა ეს ფონდი. მასში განთავსდა გარკვეული რაოდენობა თანხისა, მაგრამ ასე ვთქვათ, სიმძლავრეებთან დაკავშირებით მე ახლა არ ვისაუბრებ და რო არ ვისაუბრებ, ამას თავისი მიზეზი აქვს. ამასთანავე ჩვენ მოვისმინეთ კი არა და წავიკითხეთ ერთ-ერთი აქტივისტი, რომელიც ჭიათურაში გახლდათ თურმე და რამდენიმე მაღარველი გამოკითხა და ჩამოვიდა მერე და რაღაცა გამოაცხო რაღაცა სტატია და ეგ სტატიაში ასეთ რაღაცას წერს, რომ პროფკავშირებში შეიქმნა საგაფიცო ფონდიო და ფონდში რამდენია თანხა და როგორ იმართება ეს ფონდიო, ეს არ არის გამჭვირვალეო და ამიტომ არის უნდობლობაო საზოგადოებაში პროფკავშირის მიმართვა. ეს არის სასაცილო უბრალოდ, ეხლა აი ეს დამოკიდებულება ჩადით რომელიმე ქვეყანაში და კითხეთ ნებისმიერ პროფკავშირს თუ რომელიმე გეტყვით რამდენი აქვს საგაფიცო ფონდში თანხა ან საუბარი იმაზე თუ რა სიმძლავრისანი ვართ. რა არიცით, ისევე როგორც ყველაფერი ამ ქვეყანაში პროფკავშირის არ არის დიდი ფინანსური სიმძლავრის მქონე, კი არა და პირიქით, მაგრამ მინდა ერთი რამე ვთქვა, რომ არ შეიძლება საჯარო სივრცეში საუბარი იმაზე, რასაც მოისმენს დამსაქმებელი, არ შეიძლება დამსაქმებელმა გაგშიფროს შენ რამდენი დღე შეგიძლია თავი გაიტანო, რამდენი დღე შეგიძლია მეშახტეები მოამარაგო ღვეზელით და ჩაით და ყავით, რამდენი დღე შეგიძლია საწვავი ჩაისხა. ეს ყველაფერი ასე ვთქვათ, არის ინფორმაცია, რომელიც აღმოჩნდება დამსაქმებლის ხელში და შენ უბრალოდ შანსი არ გექნება, იმიტომ რომ დამსაქმებელს ზუსტად შეიძლება განსაზღვროს თუ ახლა მაგალითად თუ გავიხსენებთ პერიოდებს გავყოთ 2012 წლამდე რა იყო და 2012 წლის შემდეგ რა არის 2012 წლამდე იქიდან გამომდინარე რომ ქვეყანა იყო მოწყობილი ზოგადად ისე გაფიცვები არ გრძელდებოდა 3 დღეზე მეთხანს მესამე დღეს გაფიცვა მთავრდებოდა უბრალოდ მესამე დღეს ესე იგი კუდის თანამშრომლები კომპანიასთან შედიოდნენ კონტაქტში და ეუნებოდნენ აი მესამე დღე რო ღამდებოდა უკვე გაფიცვის ეხლა შენ გახვალ და ან დადებ ამ ხალხთან შეთანხმებას ან არა და შენ გაიცი გვერდზე და ჩვენ მივხედავთ ამ ხალხს და იწყებოდა დარბევა, დაპატიმრება, დაჭერა და ასე შემდეგ. იყო რამდენიმე კომპანია, რომელმაც კუდის თანამშრომლებს უარი უთხრეს ამაზე და დაიდო მესამე დღეს შეთანხმება, ეს იყო ზესტაფონი და ეს იყო ტყიბული 2010 და 2011 წლის გაფიცვების დროს. 2012 წლის შემდეგ უკვე დღეს თუ გინდა 3 თვე იყავი გაფიცული, კაცი პატრონი არ არის
და ამას აქვს თავისი მიზეზი. კერძოდ რა ერთის მხრივ რომ სუსის და პოლიციის თანამშრომელთა ასე ვთქვათ ქმედებები ისეთი აგრესიული და სასტიკი არ არის როგორც იყო 2012 წლამდე და მეორე დამსაქმებელმა ისწავლეს როგორ გატეხონ პროტესტი. მაგალითად კაზრეთის დამსაქმებელმა გაფიცვას გაუძლო 39 დღე, იმიტომ რომ ზუსტად იცოდა, რომ რაც უფრო მეტი დრო გავიდოდა, მით მეტად დაღლიდა ხალხს პროტესტში. ზუსტად ამიტომ დავსვი ეს კითხვა, რომ ანუ პროფკავშირები თუ დამსაქმებელს ეცოდინება ის რომ დაუშვათ პროფკავშირს აქვს საშუალება 7 დღე შეინახოს ეს ხალხი 9 დღემდე გაწელავს გაფიცვას 15 დღემდე გაწელავს. ანუ კონკრეტული ციფრები ამ შემთხვევაში რამდენი დღე შეძლებს პროფკავშირი დაფინანსებას, ან შეძლებს თუ არა პროფკავშირი სიტყვაზე დააფინანსოს მასობრივი გაფიცვა ტყიბულში. დაფინანსებას რა ვსახით? ანუ აი ზუსტად ელემენტარულ პირობებს. აი მასობრივი გაფიცვაზე, ანუ მე გეგმა არ გეუბნებით კონკრეტულად მითხარით, ეხლა გეგმა რა არის? ანუ გეგმა არსებობს თუ არა პროფკავშირში, რომ ჩვენ მასობრივი გაფიცვა სიტყვაზე რომ დაიწყოს ტყიბულმა, აი იმიტომ რომ არ მოვიდა ეს შეთანხმებაზე არ წამოვიდა კომპანია შევეჩეხეთ 1000 წინააღმდეგობას ბევრი მხრიდან, ანუ პროფკავშირებს აქვს თუ არა? მოდი ასე ვთქვათ რა, მე ისა რა ქვია, კიდევ ერთხელ ბოდის გიხდით რა ოღონდ. ვთვლი რომ პროფკავშირის გეგმებზე ხედვებზე და სტრატეგიებზე საჯარო სივრცეში საუბარი არ ღირს. მინდა გითხრათ რომ პროფკავშირი არის მობილიზებული და პულსზე უდევს ხელი და ყოველდღიურ რეჟიმში იმის და მიხედვით თუ როგორ ვითარდება მოვლენები შესაბამის გადაწყვეტილებებს იღებს და შესაბამისად მიყვება ამ პროცესს. თუ გახდება საჭირო გაფიცვა, იქნება გაფიცვა, თუ გახდება საჭირო პროტესტი, იქნება პროტესტი. ამ წუთას რაც ხდება ის არის, რომ ჩვენ ის მოთხოვნები, რადგან უკვე ვისაუბრეთ და მე სიმართლე გითხრათ ფიქრობთ, რომ ამ მოთხოვნების ირგვლივ გვექნებოდა დღეს ძირითადად საუბარი. ეს არის როგორც უკვე ვთქვი, საშემოსავლო განთავისუფლება, საპენსიო ასაკის დაწევა, საწარმოო შემთხვევების სადაზღვევო სისტემის შემოღება, რაც იმას გულისხმობს, რომ საწარმო შემთხვევის დროს უნდა მოხდეს დაზარალებულის კომპენსირება მიღებული ტრამვის შესაბამისი კლასიფიკაციით, ასევე უნდა მოხდეს მეშახტების და მაღაროელების ხელფასების ინდექსაცია 2016 წლის და 2017 წლის ინფლაციის შესაბამისად, რომელიც დააფიქსირა საქართველოს სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა და ასევე სასწრაფოდ უნდა მოხდეს შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის 156 კონვენციის რატიფიცირების დღის წესრიგში დაყენება. ამ ყველაფერთან დაკავშირებით ერთის მხრივ წერილი იყო გაგზავნილი პრემიერ-მინისტრთან, რომ ამ საკითხებზე სასაუბროდ მოწვეული ყოფილიყო სოციალური პარტნიორობის სამხედრო კომისია, რომელიც ამ წუთას ვეთანხმები ჩვენს მეგობარ მემარცხენე ჯგუფებს და სხვა პოზიცია არც არასოდეს დაგვიფიქსირებია, რომ არის ამორფული ორგანიზაცია და ვერ ვიტყვით რომ ეს მექანიზმი მუშაობს რამენაირად, თუნდაც ოდნავ მაინც, მაგრამ ჩვენ პროფკავშირები იქიდან გამომდინარე რომ მექანიზმები რაც არსებობს, გვაქვს სურვილი და ამბიცია იმისა, რომ ამ მექანიზმების ამუშავებაში ჩვენი წვლილი შევიტანოთ, ეს წერილი იქნა გაგზავნილი პრემიერ-მინისტრთან, მაგრამ პარალელურად დავიწყეთ ხელმოწერების აგროვება, იქიდან გამომდინარე რომ ეს ამ წერილის ლეგიტიმაცია გაძლიერდეს ტყიბულშიც, ჭიათურაშიც და აი მემარცხენე ჯგუფებს, არასამთავრობო ორგანიზაციებს, მოძრაობებს, ინდივიდუალურ აქტივისტებს ვთხოვ, რომ თუ სურვილი აქვთ, რომ რამეთი დაეხმარონ მეშახტებს და მაღაროელებს პროცესში, ხელმოწერების აგროვების პროცესში მიიღონ მონაწილეობა და ამ წუთას ეს არის დღის წესრიგი. ანუ 19-ში პრემიერ-მინისტრმა ჩაანიშნა როგორ დაეხმარონ ზუსტად ანუ პროფკავშირებში ხელმოწერები ააგროვონ. ხელმოწერები ადამიანი მივიდეს პროფკავშირებში აიყოს ფორმა. დიახ. და დაიწყოს დაიწყოს ხელმოწერების აგროვება თავის სფეროში, თავის წრეში, სტუდენტებში, სამეზობლოში, სანათლისაოში. ეს არის აქტივიზმის ერთ-ერთი ყველაზე კარგი გამოხატულება და ყველაფერმა ამან ის შედეგი მოიტანა, რომ 19-ში პრემიერ-მინისტრმა დანიშნა სოციალური პარტნიორობის სამხედრო კომისია, სადაც პროფკავშირის მიერ ინიცირებული იქნება სწორედ ეს საკითხები. ანუ ჩვენ ფაქტიურად პროცესში შემოვიყვანეთ ხელისუფლება, მთავრობა
როგორც იცით, სოციალური პარტნიორობის კომისიაში 6 მინისტრი მონაწილეობს, ასევე დამსაქმებელთა ასოციაცია. ეს პროცესი, ასე ვთქვათ, ამ პროცესისგან რაღაცა იმების მოხდენას არ ველოდებით, ილუზია არ აქვს, რომ დავუშვათ შედეგი მაქსიმალური იქნება, მაგრამ ვფიქრობთ, რომ მთავრობის წარმომადგენლები პირისპირ მაგიდასთან ჩვენს წინ მოისმენენ და იძულებული გახდებიან, რომ რაღაც გადაწყვეტილებები მიიღონ. და კარგად ეცოდინებათ ისიც, რომ მათ მიერ მიღებულ გადაწყვეტილებაზე იქნება შემდეგ და საომავლოდ დამოკიდებული ის, მიიღებენ თუ არა ხმებს ტყიბულიდან, ჭიათურიდან, რუსთავიდან და ინდუსტრიული ქალაქებიდან. ანუ პროცესია, სამოქალაქო პროცესია, ხო? ჯერჯერობით აი ეს არის. თუ გახდება საჭირო პროტესტისთვის ახლა მე არ ვიცი რა, 2-3 წელია ადამიანები ამ აქტივიზმში არიან. პროკავშირები ამ პროტესტებს და გაფიცვებს აწყობს 2006 წლიდან. სამწუხაროდ 2012 წლამდე არ ვიცი თქვენ მაშინ სად მუშაობდით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ზუსტად ვიცი ერთი რამე, რომ ტელევიზიებში, ტელეკომპანიებში იმ ოთახის გვერდით, სადაც საინფორმაციო გადაცემის ხელმძღვანელების ხედან, იმ ოთახის გვერდზე იყო ხოლმე პატარა ოთახი, სადაც იჯდა კუდის თანამშრომელი, რომელიც მთლიანად უწევდა განრიგს დღისას, რაზე უნდა ესაუბრა ამა თუ იმ საინფორმაციო გადაცემას და 2008 წლის ზესტაფონის გაფიცვის შესახებ, 2010 წლის ზესტაფონის გაფიცვის შესახებ, რომელიც ჩვენი ორგანიზებულები იყო, 2009, 10, 11 და 12 წლის რუსთავის ჯეოსტილის გაფიცვების შესახებ, 2011 წლის ტყიბულის გაფიცვის შესახებ, 2012 წლის ქუთაისის მეტალურგიული ქარხანა ჰერკულესის მეორე გაფიცვის შესახებ არანაირი ინფორმაცია არ ჟღერდებოდა, აქა-იქა კანტიკუნტად აჟღერებდნენ ამას ადგილობრივი ტელევიზიები, ისიც ჩვენი თხოვნით რომ მოდიოდნენ. ერთ-ერთი შემთხვევა იყო, როდესაც 2011 წელს ჰერკულესის გაფიცვის დროს, როცა პოლიციამ ჩვენი დარბევა დაიწყო, ჩვენი და გაფიცულების დარბევა დაიწყო, მოახერხეთ ის, რომ ტელეკომპანია კავკასიის ეთერში ჩვენ PR სამსახურის უფროსმა დარეკა და პირდაპირ ეთერში შევედით აი იმ დარბევიდან. და საზოგადოებას ვთქვარით, რომ ეს მიმდინარეობს სატელევიზიო არც ერთ სიუჟეტი არ გადაცემულა ამ დარბევის შესახებ. ერთადერთი იყო კიდევ მაესტროს ადგილობრივი ჟურნალისტი, ქერო მაესტროობდა იმ დროს ვიძახი, რომელიც მოვიდა და უკვე დარბევა დამთავრებული იყო და საწარმოში შკარი გადაიღო და მორჩა გათავდა, ეს იყო მთელი ისა. ასე რომ ჩვენთვის პროკავშირებისთვის არც პროტესტი და არც გაფიცვა არც მიუღებელი არ არის. არც რაიმე ჩვენთვის საშიშროებას წარმოადგენს, პირიქით მინდა გითხრათ, შეიძლება ძალიან ცუდ რამეს ვამბობ, საპროტესტო აქციების და გაფიცვის დროს პირადად მე თავს გრძნობ როგორც თევზის წყალში. იმიტომ რომ როდესაც შენ ხვდება კედელი, როდესაც შენ ვერა, ასე ვთქვათ, კოლექტურ ხელშეკრულებას არდებს შენთან დამსაქმებელი, როდესაც გამოყრიან სამუშაოდან 350-ზე მეტ ადამიანს და კაცი არ არის პატრონი, ამ დროს ჩემი ადგილი არის ქუჩაში და იმ ქუჩაში თავს კარგად გრძნობ. მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, პროკავშირებს აქვს თავის საქმიანობის დღის წესრიგი და ის რომ მე საპროტესტო აქციის დროს თავს კარგად გრძნობ, ამას რა თქმა უნდა პროკავშირს როგორც ორგანიზაციას თავს არ შემოვახვევ და არ აურევ იმას, რა ქვია, დღის წესრიგს, როგორც აქვს, იმიტომ რომ მე მინდა ვთქვა ერთი რამე, რომ მე არ ვიცი სხვაგან როგორ ხდება და იმ აქტივისტთა ჯგუფებში ან სხვა არასამთავრობო ორგანიზაციებში როგორ ხდება, მაგრამ პროკავშირების დღის წესრიგი ყოველდღიურიც, ყოველკვირეულიც და ყოველთვიურიც დგება საკმაოდ კომპეტენტური, ხანგრძლივი და ღრმა ანალიზის საფუძველზე. ბატონო თამაზ, ასევე მინდა გითხრათ, ბევრმა ადამიანმა ეს ტრაგედია რო არ მოხდარიყო, არ იცოდა შარშანდელი ტყიბულის ტრაგედია და უბრალოდ მედიამ და სხვა აქტივისტებმა, ასე ვთქვათ, თქვენს ვაი შარშანაც მოხდა, იმის წინაც მოხდა. მინდა ესეთი კითხვა დაგისვათ, ანუ პროკავშირებმა რა შეცვალა თავის მიდგომაში აი მარცხებისგან, რაც მიუღია, როგორ პროგრესირდა უკეთესობისკენ. ანუ თქვენი შეფასება, რა ნაბიჯები, რა პროცესები გაიარა პროკავშირმა თავის მუშებთან ერთად, ხელმძღვანელობასთან ერთად, როგორ პროგრესირდა იმისკენ, რომ აი ეს რაც მოხდა შარშან და რაღაც მხრივ დამარცხდა ამ შემთხვევაში
როგორ უნდა აღმოვხვრათ, როგორ უნდა ვიყოთ უფრო წარმატებულები? იცით რა, მე ხა კიდევ ერთხელ გიხდით ბოდის, რომ ყველა თქვენ გამონათქვამზე ვთქვი, რომ რაღაცა არასწორად უდგებით. უბრალოდ ჩემი ხედვა არის ასეთი რა, რომ ესე იგი, როგორ შეიძლება რაიმე მარცხმა გამოიწვიოს რომელიმე ორგანიზაციის პროგრესი. ჩვენ ვნახეთ შარშანდელი მარცხი, ვნახეთ წლევანდელი მარცხი და მე ვიცი თქვენ რა შეკითხვის დასმაწინათ, რომ მარცხსა და მარცხს შორის რას ვაკეთებთ. აი მშვიდობიანობის პერიოდში რა ხდება ჩვენს თავს. ამას ვიცი რომ ამას გულისხმობთ, იმიტომ რომ ბევრ ადამიანს გაუჩნდა ეს შეკითხვა. არა, პირიქით, მე ვიცი რომ პროკავშირების ილიასაც ვესაუბრე ყოველდღიურად. არა, ხო და მე პირიქით აი თქვენ იმის გაძლიერებას ვთილობ, თქვენი მოსაზრების რომ არა მარტო პროკავშირები, მთელი საზოგადოება დამნაშავე, არ ვიცი როგორ ავთქვა. ყველა ადამიანი, აი ეხლა ჩვენც ამ ფაქტს თუ ესე გავატარებთ, ყოველგვარი რაღაცა ცვლილების გარეშე შახტაში, ხო? არც ერთი არ ვარ დაზღვეული, რომ სამითვის მერე იგივე არ მოხდეს. ამიტომ თქვენ გადაცემის დასაწყისში რას თქვით, რომ მედია მისუსტდა და რაღაცა ამან ცოტა ჩემში განგაში გამოიწვია რა, იმიტომ რომ არ უნდა მისუსტდეს. ყოველი ხო, თუმცა ეს ფაქტი რაც მოხდა ტყიბულში, ხო? მე 1974 წელს ვარ დავადებული და 6 კაციანი ჯგუფური შემთხვევა გარდაცვალების ჯერ არ მახსენდება. ჩემი ასე ვთქვათ, რაც ცნობიერება მაქვს იმის შემდეგ შეიძლება ყოფილა, მაგრამ მე არ ვიცი. ყოველ შემთხვევაში ჩემი პროკავშირული აქტივიზმის განმავლობაში ამგვარი ასეთი რაოდენობის ერთდროულად დაღუპვა ადამიანების არ ყოფილა. შესაბამისად ეს ფაქტი არის ის ფაქტი, როდესაც ჩვენ წერტილი უნდა დავუსვათ, ჩვენ ჩვეულებრივად აღარ უნდა მივიღოთ ის ამბავი, რომ ეხლა შახტამ ჩვეულებრივ გააგრძელოს მუშაობა და ვიყოთ ისევ იმას დამოკიდებული მოხდება თუ არა რამე. არ შეიძლება ასე, იმიტომ რომ დარწმუნებული ვიყოთ ყველა, რომ ამის საფრთხეები არსებობდა და არსებობს შახტაში. ამიტომ საუბრობთ ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ყველას გვეშინია იმის რას გადაწყვეტს მუშა, რომელიც გაჭირვებულია, რომელიც რო არ ჩავიდეს შახტაში, იგივე გაჟღერდა და ყველა ვნახეთ ის, ხო, ადამიანის საოპერაციო მაგალითად რეანიმაციიდან ამბობს, რომ მე ოფეხსები დავდგები ისევ შახტაში უნდა ჩავიდე. ანუ ძალიან საშიშია და შეშინებული ვართ და უნდა ვიყოთ კიდეც ყველა. აი ამასთან დაკავშირებით, ანუ რას ვაკეთებთ? პროკავშირები იქნება თუ მემარცხენე ორგანიზაციები, მე ისევ მომხრევ არ იმისო, რაც წინა გადაცემის პრინციპი მქონდა და ასე ვთქვათ, შარგოზე მუღამი, რომ როგორ გავერთიანეთ, იგივე თქვენ თქვით 19 აპრილს, როგორი მხარდაჭერა გჭირდებათ თუ არა სამოქალაქო აქტივობა, როდესაც თქვენ მოლაპარაკებაზე იქნებით გარეთ ადამიანებმა ზურგი გაგიმაგროთ, მოდის 1 მაისი, გაზაფხული მოდის, დათბა ადამიანების გამოყვანა ბევრად ადვილია ქუჩაში. როგორ მოქმედებთ პროკავშირები, იგივეს ვეკითხები ყოველთვის, როგორ მოქმედებთ აქტივისტები, როგორ ვერთიანდებით იმის წინააღმდეგ, რომ აი ეს აღარ განმეორდეს და კიდევ უფრო არ დაეცეს ნდობა იგივე ჩემს მიმართ, თქვენს მიმართ, აქტივისტების მიმართ. იმიტომ რომ ყოველი წაგება, როდესაც ამხელა ბრძოლაში ერთვები, ყოველი წაგება ნიშნავს იმას, რომ თქვენ წევრებს დაკარგავთ, მე იდეურ თანამოაზრეებს და ასე შემდეგ. კი ბატონო, მოკლედ ჩვენ პროკავშირებს გვიჭირავს ის პოზიცია, რაც უკვე გაჟღერდა, შახტები აუცილებლად უნდა დაიკეტოს დროებით და მოხდეს მისი სრული რეაბილიტაცია. ხო და ამას ვამბობ, წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ არ უნდა შევეგუოთ არსებულ სიტუაციას. როგორ მოხდება ეს, რა ფორმებით მოხდება და ასე შემდეგ, ეს უნდა განსხვავდოთ მას შემდეგ, როდესაც ჩვენ გვეტყვიან, რომ არა, ეს არ მოხდება. ამის შემდეგ მემარცხენე აქტივისტთა ჯგუფებსაც შეუძლიათ იფიქრონ ამაზე ჩვენი ის გვექნება სტრატეგია. თუ ჩავთვლით საჭიროდ რომ ერთმანეთს გაუზიაროთ ეს სტრატეგია და ერთობლივი ძალებით ასე ვთქვათ მოვახდინოთ ზემოქმედება გნებავთ მთავრობაზე, გნებავთ კომპანიაზე, გავაკეთოთ ეს, არა გვაქვს ჩვენ ამის პრობლემა პირიქით, მომხრევართ ამისი, მაგრამ ფაქტი ის არის რომ შახტები ან უნდა გაჩერდეს დროებით და მოხდეს მის სრული რეაბილიტაცია, ან უნდა გაჩერდეს საერთოდ და მთავრობამ შემოგთავაზოს ამ 1250 ადამიანის ადგილზე დასაქმების ალტერნატიული პროგრამები, იმიტომ რომ მარტო ამ 1250 ადამიანის ხელფასში არ არის საქმე, მინდა გითხრათ, რომ ისინი ხელფასად ყოველ თვე იღებენ დაახლოებით 1.5 მილიონ ლარს,
რომელსაც ხარჯავენ ტყიბულში, ეს კი იმას ნიშნავს, რომ 36,000 კაციანი მუნიციპალიტეტი, ტყიბულიდან მისი შემოგარენი სოფლები მთლიანად ამ თანხით საზრდოობენ, იმიტომ რომ ვიღაცა ყველწყიდის ქალაქში, ვიღაცა პამიდორს, ვიღაცა როგორ ჩავარდა. ანუ ტყიბულის ეკონომიკისთვის 1,5 მილიონი თანხა სერიოზული, სოლიდური თანხა, ამიტომ ეს ორი ვარიანტი დარჩა მხოლოდ, რომ ან უნდა მოხდეს შახტების რეაბილიტაცია, ან ამ ადამიანების სხვაგან დასაქმება. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ გვექნება კვლავ იმის შეგრძნება ყოველ თვე, ყოველ დღე, რომ კიდევ რაღაც საშინელება მოხდება, კიდევ ერთხელ უნდა ჩავიცვათ ჩავები, კიდევ ერთხელ უნდა ვიაროთ, ასე ვთქვათ, მისასამძიმრებლად ადამიანებთან და მოვისმინოთ გაუბედურებული ოჯახების, დაობლებული ბავშვების, დაქვრივებული ცოლებისა და შვიმკვდარი დედების გოდება და ტირილი და უნდა ვიყოთ ამ დეპრესიაში მუდამ. ამიტომ ჩვენ ამას არ ვაპირებთ, რომ შევეგულოთ რა. ბატონო, მაინტერესებს ილია ლეჟავმაც წინა გადაცემაში თქვა, რომ ჩვენ ვართ ორიენტირებული ხარისხიანი წევრების, ანუ გაწევრიანებას და შემდეგ ხარისხის აწევაზე წევრებს შორის, რაც ისევ ჩემ იმდას კონდემედის, რომ პროფკავშირი ორიენტირებულია გაზარდოს ლიდერული როლი მუშებს შორის და არა უბრალოდ წარმომადგენლობითი. აი ამ გზებს როგორ მიმართავთ, იგივე დაუსვი ილიასთან, არაწევრ ადამიანებს შორის, რომლის ხარდაჭერაც აუცილებლად საჭიროა. პროფკავშირის გარშემო უნდა იყოს გაერთიანებული, არ ვიცი, ყველა ადამიანი, ვინც თავს ოდნავ მაინც აჩაგულად გრძნობს, ჩემი აზრით. ანუ არაწევრ ადამიანებს შორის როგორ ვამაღლედობას, იმიტომ რომ მე ყველა მხრიდან უკვე მესმის რა ეს ძალიან ისეთი კრიტიკა, ძალიან მძიმე, რომელიც მობრუნებადი არის, არა კონსტრუქციული, ამ შემთხვევაში იგივე აი ტაქსის ცოლი თქვათ, რომ ეგენი რას აკეთებენ. ან ნებისმიერი მუშა, დამლაგებელი, ანუ როგორ მუშაობს პროფკავშირი აი ამ ასე ვთქვათ პროპაგანდაზე იმის, რომ ჩვენ ვართ აქ. იცით რა, მე თუ დავსვავ ესეთ შეკითხვას. თუ გიკითხავთ, როდესმე მოქალაქისთვის რომელი ინსტიტუტის ან რომელი ორგანიზაციის მიმართ აქვს ნდობა და რომელზე გეტყვით, რომ ვიღაცა რამეს აკეთებს. კი ბატონო, ამაგაში გეთანხმებით, მაგრამ პროფკავშირი განსაკუთრებული უნდა იყოს. მე ამის მე რითქმა მინდა იცით, რომ ეს ყველაფერი რაც ხდება საქართველოში, ხო, ანუ ეს მძიმე სოციალური ფონი, ეს შოვისათხოვების, ასე ვთქვათ, მუდმივი პრობლემები ყოველდღიური თუნდაც იმ ტაქსის ზღოლების და ამ შემდეგ, რა თქმა უნდა, იწვევს ნიჰილიზმს, რა თქმა უნდა, იწვევს უნდობლობას და ეს არის ზუსტად იმის ბრალი, რომ ხელისუფლების მხრიდან არ ხდება ხელშეწყობა, რომ საზოგადოებაში ჩამოყალიბდეს პოლიტიკური კულტურა იმისათვის, რომ ასე ვთქვათ, და ეს ხდება მიზანმიმართულად და რას გულისხმობ ახლა გეტყვით რა. ჩვენ წინასაარჩევნო კამპანიების დროს ვაკვირდებით ხოლმე პოლიტიკური პარტიების ტექსტებს, ხო? აი ამასაც მინდა საპრეზიდენტმა გამოგიცხადოთ, მე ვერაფერი ვერ გავიგე აზრიანი პრეზიდენტის, უბრალოდ თქვა, რომ ესეთი რაღაც არ უნდა ხდებოდეს, ანუ კონკრეტული მე სუბსტანციური სხვა რამეს გულისხმობ, უბრალოდ წინასაარჩევნო კამპანიების დროს პოლიტიკური პარტიები აპელირებენ სოციალურ პრობლემებზე. საუბრობენ ანაბრების დაბრუნებაზე, პენსიების გაზრდაზე, პოპულარული თემა ახალი სამუშაო ადგილების შექმნაზე, რაღაცა 1000 საწარმოზე, რაღაცა მილიონ სამუშაო ადგილზე და ამ შემდეგ. ხოლო რომ მოდიან მე ხელისუფლებაში, მე ვხედავთ ხოლმე, რომ ესეთი ნიუსები ვრცელდება, რომ ერთ-ერთი ქალაქის მერმა ახალგაზრდებთან ერთად ველო მარათონში მიიღო მონაწილეობა. საკრებულოს თავმჯდომარემ ხეების დარგვის ღონისძიებაში მიიღო მონაწილეობა. ჭიათურის გამგებელმა იქ რაღაცა გედები მოინახულა ჭიათური. ანუ აბსოლუტურად აცდენილია წინასაარჩევნო დაპირებები შემდეგ მათ ხელისუფლების ქმედებებთან. და შევა ხოლმე შტაბ-ეჭილება კი არა და დარწმუნებული ვარ, რომ ადამიანები რომ მოდიან ხელისუფლებაში მეორე დღიდანვე იწყებენ ფიქრს იმაზე, როგორ გაიმარჯვონ შემდეგ არჩევნებში და ამას აკეთებენ ყველანაირი მეთოდით. რაც საბოლოოდ კლავს ამ პოლიტიკურ კულტურას, საერთოდ საქართველოში თვითონ ხმის მიცემის პროცესიც ადამიანების მოსყიდვის, ვიღაცა კოორდინატორების დანიშვნა, ხელფასიანის და ასე შემდეგ, თავიდან ბოლომდე კლავს ამ პოლიტიკური ურთიერთობების კულტურას მოქალაქეებსა და ხელისუფლებას შორის. შესაბამისად ვღებულობთ რას? რომ ხელისუფლებაში მყოფი ადამიანები ვერ ხედავენ რიგითი მოქალაქეების პრობლემებს.
ხედვა არ აქვთ იმ პრობლემებისა. ანუ მათ შორის არის დიდი კედელი და ჩვენ მოქალაქეები ვცდილობთ ამ კედლის დანგრევას, მაგრამ მეორე მხრიდანაც რომ არ არის მცდელობა ამის დანგრევის, არაფერი არ გამოდის. შესაბამისად ვღებულობთ იმას, რომ ტაქსისტი იქნება და შეხვდებით თუ ავტობუსის მძღოლი თუ მასწავლებელი თუ დაუშვათ ელმავლის მემანქანე ან ენერგეტიკოსი შესაძლოა რა თქმა უნდა მან გამოთქვას ეს ვარაუდი და ზუსტად ეს რაც თქვით რომ როდესაც ადამიანები მოვლენ ძალაუფლებაში ისინი ვერ ხედავენ ამ უბრალო ადამიანის ტკივილს და ზუსტად ამიტომ გადამება და აი კითხვები ვინც ვახსენე ბატონ ლავრენტია ილია ვერძაძე ანუ ძალიან რთულია ჩემთვის ვენდო ისეთ ადამიანს რომელსაც ვთვლი რომ პირდაპირ წინააღმდეგ დგას ჩემთვის და აი ვიცი რომ ამაზე ხმამაღლა შეიძლება პროფკავშირმა ვერ ისაუბროს ვიცი რომ არც ერთ საჯარო სივრცეში პროფკავშირის წევრი არ გააკრიტიკებს საკუთარ ორგანიზაციას იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანის ნდობა აქვს რომელიც უნდა გაამართლოს და უნდა იომოს ძალიან ანუ ასე ვთქვათ ძალიან ვიწრო ბილიკზე უწევს სიარული პროფკავშირებს მაგრამ ამ შემთხვევაში მემარცხენე ჯგუფები ჩემი აზრით, ანუ თქვენ კი თქვით, რომ ჩვენ გვერდჩიან და გვებრძვიან ამ შემთხვევაში ჩვენ ცუდად ვგრძნობთ ამას უგში დანერგალყოთ, მაგრამ ჩემი აზრით მემარცხენე ჯგუფები უნდა გიბიძგებდნენ თქვენ იმისკენ, რომ გადმოიხაროთ აქეთ უფრო ლეგიტიმური გახადოს თქვენი გადაწყვეტილება იმის, რომ გახდეთ უფრო ასე ვთქვათ ანუ უფრო კრიტიკული საკუთარი ორგანიზაციის მიმართაც. ანუ ჩვენ ვაკეთებთ იმას, რომ საზოგადოების აზრს ვწევთ იმასთან დაკავშირებით, რაც რეალურად ხდება, რაც არ მოგვწონს და ჩემი აზრით მიუღებელია. ილია ძალიან დიდ პატივს თქვენ მოსაზრებას და ყველა იმ ადამიანის, ვისაც რაიმე მოსაზრება აქვს პროფკავშირის მიმართ. თქვენ ახსენეთ კიდევ ერთხელ ილია ვერძაძე და ლავრენტი ალანია პირადად მე შეიძლება საერთოდ არ მქონდეს ეგ გართულება თუ ისინი დაუშვათ როდესღაც იყვნენ საკრებულოს წევრები ან დაუშვათ პოლიტიკური უზენაეს საბჭოს წევრი იყოს ან პარლამენტის წევრი და ამ შემდეგ მაგრამ თქვენ ამას კრიტიკულად უყურებთ, ვიღაცა კიდე კრიტიკულად უყურებს და ასე შემდეგ ჩვეულებრივი მოვლენაა რა. შესაძლოა მართალიც იყოთ, შეიძლება მეც უნდა მქონდეს რაღაცა კრიტიკული განწყობა და ასე შემდეგ. მაგრამ ნუ გავიგე რომ ეს ასეა, მაგრამ თავარი მაინც ის არის, რომ მე რაც არ უნდა ვაკრიტიკო ახლა ან ერთი ან მეორე, გადაწყვეტილებას მაინც საბოლოო ჯამში იღებენ მისი დელეგატები. და ის რომ რატომ არის ერთი ან მეორე იმ თანამდებობაზე, პროფკავშირულ თანამდებობაზე, რომელზეც არის, ამ გადაწყვეტილებას მე და თქვენ ვერ მივიღებთ, გესმით? და ნუ აქ უკვე ის არის, რა ქვია, ხო? დამთავრდა აქ ეს თემა რა. გავიგე, შეიძლება ვისაუბროთ, გავაანალიზოთ, რაღაცა დასკვნა გავაკეთოთ, თქვათ, თქვენი აზრი თქვათ, მე ჩემი აზრი თქვათ, მაგრამ აი მე ამის იქით საწავიდეთ. ბატონო, სამწუხაროდ ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა, სანამ დავასრულებთ, მინდა კიდევ ერთხელ ბატონი თამაზის და პროფკავშირების ინიციატივა გავაჟღერო, ვისაც შეგიძლიათ, ვისაც გინდათ რომ გააქტიურდეთ, მშვენიერი ამინდიაგარეთ, მზეები არის. მიბრძანით პროფკავშირში, აიღეთ ხელმოწერების ფორმა, დაიწყეთ ხელმოწერების შეგროვება თქვენს მეგობრებში, ქუჩაში, გამილში, სადაც შეგიძლიათ რომ დაუდგეთ იმ ადამიანებს გვერდში, რომელიც ყოველ დღე აქტიურად საკუთარ სიკვდილზე მიდიან. შეგახსენებთ, ჩვენი სტუმარი იყო ბატონი თამაზ დოლაპერიძე, ის არის პროფკავშირების გაერთიანების თავმჯდომარის მოადგილე და ასევე მეტალურგთა და მეშახტეთა პროფკავშირების თავმჯდომარე. მე ვარ ილია ლობჟანი და ეს იყო მეგაფონი. კარგად გრძანდებოდეთ.